მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ ამ აქტუალური თემით ინტერესდებით, ეს უმნიშვნელოვანესია, რადგან მოგეხსენებათ პანდემიის პერიოდში განათლების სისტემამ საკმაოდ სერიოზული დარტყმა მიიღო და ჩვენც ის ადამიანები, ვინც ამ სექტორში ვიყავით, სხვადასხვა მიმართულებით ჩართულები, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად გადავეწეთ და გავაკეთეთ მოდიფიკაცია ყველა იმ აქტივობის და პროექტის, რომელსაც ვახორციელებდით. დებატების კლუბები ეს არის ის, რაც არაფორმალური განათლების ნაწილს წარმოადგენს, თუმცა ყოველჯერზე ძალიან პარადოქსულ რაღაცას ვამბობ ხოლმე ამის დასახასიათებლად. ეს არის არაფორმალური განათლება, რომელიც საკმაოდ აკადემიურად, გეგმაზომიერად, გრძელვადიანად მიეწოდებათ ახალგაზრდებს და ამას ხაზგასმით ვამბობთ, რადგან საკმაოდ დიდი შრომა არის ხოლმე ჩადებული იმაში, რომ ვასწავლოთ ახალგაზრდებს სიტყვით გამოსვლა, პრეზენტაციები, დისკუსიების გამართვა, დებატები და აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა დიდი შრომა სჭირდება მოსწავლეების მხრიდან და წამყვანების მხრიდანაც. რა არის თვითონ ეს კონცეფცია კლუბების? ეს ძალიან საინტერესო კითხვა დაგვისვით თქვენ. ეს არის ის, რაც მუდმივად აძლევდა პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით ახალგაზრდებს რაღაც თავშესაფარივით და იმის საშუალებას, რომ ისინი აქტიურები ყოფილიყვნენ, კონტაქტურები ყოფილიყვნენ და ჩართულები ყოფილიყვნენ საგანმანათლებლო პროცესში თითქოს და თავის და უნებურად. და მაშინ, როდესაც აკადემიურ განათლებას ასეთი გამოწვევები ჰქონდა, მაშინ, როდესაც გართულებული იყო გაკვეთილების ჩატარებაც კი დისტანციურად, ჩვენ და საამაყოდ ჩვენ შევძელით აი ეს პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც გუდავაძე პატარკაცის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. მთელი საქართველოს მასშტაბით გაგვეაქტიურებინა, გაგვეძლიერებინა და შეგვექმნა კიდეც ახალი დებატების კლუბები. ისე რომ დღეს უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს ყოველკვირეული მეცადინეობა, ისე რომ მინდა გითხრათ 31 დეკემბერსაც კი ჩატარდა აი წინა წლის ბოლო მეცადინეობა დებატების ერთ-ერთ კლუბში ჩვენთან და თავდაუზოგავად შრომობენ, რაც მთავარია მასწავლებლები. ჩვენმა პროექტმა აი ეს რომელსაც ახლა ვახორციელებთ, მოგცა შესაძლებლობა რომ მოემზადებინა როგორც მასწავლებლები, ასევე მოსწავლეების მომზადებაში ყოფილიყავით ჩართულები და მასწავლებელი იყო ცენტრალური ფიგურა ჩვენთვის, რადგანაც ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია როტაციულად, ასე ვთქვათ, მუშაობა, ხო? 1-2 წელი იმუშავებს რომელიღაც ჯგუფთან, შემდეგ ახალ ჯგუფთან და ასე შემდეგ, ამიტომ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი იყო ადგილზე შეგვექმნა ძლიერი კადრები აი ამ მიმართულებით და ცოტა მეტად მინდა გურჯაანს შევეხო თუ შეიძლება. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედაც ბატონი დავითის ინიციატივით, რომელიც ახლა უკვე არა მხოლოდ გურჯაანელების დეპუტატია, არამედ სხვა მუნიციპალიტეტებისაც კახეთში, გურჯაანი გახდა ისეთი მოწინავე, რომ ის ჩართული იყო ბევრ პროექტში და აი პროექტში დებატები უკეთესი განათლებისთვის ის არის ცენტრალური ფიგურა მთლიანად მუნიციპალიტეტი და მაგალითი ძალიან ბევრი სკოლისთვის და დღეს შეჯიბრებები მიმდინარეობს იმისათვის, რომ ყველანი დაეციონ როგორღაც გურჯაანის მიღწევებს და აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რესურს ცენტრის ხელმძღვანელის დამსახურებაც ყველა იმ მასწავლებელთან ერთად, ვინც არის ჩვენთან ჩართული და დღეს ყველანი იმდენად დიდი შემართებით მუშაობენ, რომ პანდემიის პერიოდში, მაშინ როდესაც მასწავლებლები იყვნენ ინფიცირებულები, მათი ოჯახის წევრები იყვნენ ინფიცირებულები, მოსწავლეები იყვნენ ინფიცირებულები, არ შეწყვეტილა მუშაობა. არც პირისპირ როცა იყო ამის შესაძლებლობა და მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტში გურჯაანის იყო ბევრ სკოლაში ამის შესაძლებლობა საკმაოდ დიდხანს და არც ონლაინ არ შეწყვეტილა და მეცაც გეტყვით, მაშინ როდესაც ყველაზე მეტად გართულდა და რამდენიმე კვირა პირისპირ იყო, შემდეგ რამდენიმე კვირა ონლაინ, შემდეგ ისევ პირისპირ მუშაობა, ასეთ შემთხვევაშიც კი მასწავლებლებმა გამოიჩინეს გასაოცარი ენთუზიაზმი და მოტივაცია იმისათვის, რომ არ შეეწყვიტათ მუშაობა და მოემზადებინათ საქართველოს სხვა დებატების კლუბებთან ერთად უწყვეტად და საკმაოდ წარმატებულად მოსწავლეები იმისათვის, რომ მათ მიიღონ განათლება სხვადასხვა მიმართულებით და გაიწაფონ კიდეც იმ ყველაფერში, რასაც კი ასწავლის და რასაც კი ემსახურება დებატები. იქნება ეს არგუმენტირებული მსჯელობა, მასალების მოძიება, გუნდური მუშაობა თუ მრავალი სხვა, რასაც მთლიანად ესწავლება ემსახურება. საინტერესოა, რაში ეხმარება დებატ კლუბებში მიღებული გამოცდილება მოსწავლეებს, თუ ჩაგიტარებიათ ამაზე კვლევა?
ჩვენ ვატარებთ ძალიან საინტერესო კვლევას, აი გუდაოძე პატარკაციშვილის ფონდმა მოგცა შესაძლებლობა არაჩვეულებრივი კვლევა ჩაგვეტარებინა, რომელიც ითვალისწინებს სწორედ იმის გაზომვას, თუ როგორ შეიცვლებიან ის ადამიანები, ვინც მინიმუმ 1 წელი იქნებიან სრულად ჩართული აი ამ სწავლებაში. როგორც მასწავლებლები, ასევე სტუდენტები გყავს ამ კვლევაში, რა თქმა უნდა და მოსწავლეებიც და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცვლილების უკვე ძალიან აკადემიურად და ზუსტად გაზომვა. ის რაც შეუიარაღებელი თვალით ჩანს, ან ის სტატისტიკა, რაც ჩვენ დაგვიგროვდა, ვფიქრობ ეს არის ძალიან საინტერესო. სადღაც 86%-ია, ეხლა ზეპირად არ მინდა შემეშალოს ეს ციფრები, მაგრამ აი 1-2%-ის აცდენით შეიძლება მხოლოდ ეს მოხდეს. აი ბოლო წლების სტატისტიკამ გვიჩვენა, რომ 86% დაახლოებით იმ მოსწავლეების, რომელიც აქტიურად არიან ჩართული დებატების კლუბის მუშაობაში, ანუ სისტემატიურად მუშაობენ, ამას ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ერთხელ წავიდეს მოსწავლემ სადღაც იდებატოს, ეს სრულიად სხვა საკითხია და ის მუდმივად იყოს ჩართული კლუბურ მუშაობაში და შემდეგ სხვადასხვა აქტივობებში იღებდეს დებატების მონაწილეობას, ეს სხვა საკითხია. ამიტომ აი ასეთი მოსწავლეების 86% აბსოლუტურად სრული დაფინანსებით ხდება ხოლმე შემდეგ უმაღლეს სასწავლებლებში, ანუ გრანტის მოპოვებისთვის ვფიქრობ, რომ ეს ხელშემწყობი ფაქტორია, იმიტომ რომ ყველა იმ უნარზე გადის, რაც მოეთხოვება თანამედროვე ახალგაზრდას. ამას გარდა გვაქვს ესეთი მაჩვენებლები, რომ სტიპენდიანტები არიან ხოლმე 78% თუ არ ვცდები იმ სტუდენტების, რომლებიც სტუდენტურ დებატების კლუბებში არიან ხოლმე ჩართულები და ჩვენ გვაქვს ასევე სტატისტიკა, როგორი წარმატება აქვთ იმ ადამიანებს, ვინც ახალგაზრდობაში სწავლობდნენ დებატებს შემდეგ სხვადასხვა სფეროში და აღმოჩნდა, რომ ბიზნესის საჯარო სტრუქტურების წამყვან პოზიციებზე და აკადემიურ სფეროში ყველაზე მაღალი მიღწევები აქვს სწორედ იმ ადამიანებს, ვინც თავის დროზე ახალგაზრდობაში ჩართული იყვნენ აი ამ სწავლებაში. ამიტომ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ ვერ გამოვყოფთ უფრო სწორად ერთ რომელიმე კონკრეტულ უნარს, როგორც გითხარით, ეს არის ძალიან ისეთი მრავალმხრივად განვითარების ხელშემწყობი და ყველაზე უფრო მეტად მე გეტყოდით, რომ ეს არის ხელშემწყობი იმ თვალსაზრისით, რომ თანამედროვე მოქალაქეს რაც ჭირდება, რომ ადაპტირდეს საერთაშორისო სივრცეშიც კი, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტიანად, აი ამ ყველაფერს უწყობს ძალიან ის ხელს, იმიტომ რომ უწევთ საერთაშორისო დონეზე ურთიერთობა თანატოლებთან და ჩვენ არაერთი ასეთი პროგრამა გვაქვს გაცვლითი და გურჯაანი და რაც უკვე 2 წელია ვაგზავნით ახალგაზრდებს საერთაშორისო ფორუმებზე, მათ უწევთ უამრავი მასალის დამუშავება აქტუალურ თემატიკებზე და ამიტომ მასალების სწრაფად მოძიებასა და კარგად დამუშავებას და სანდო და არასანდო ინფორმაციის გარჩევასაც თავის დაუნებურად სწავლობენ. ისინი სწავლობენ ფაქტების არგუმენტებთან ერთად სრულფასოვნად გამოყენებას და მრავალ სხვა იმ უნარს, რომელიც ადამიანს ყველა სფეროში დღეს სჭირდება. და ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა მინდა მოგიყვეთ კიდევ, რომელიც თვალსაჩინოდ აჩვენებს, რატომ აქვთ წყურვილი ახალგაზრდებს და როგორ გრძნობენ ისინი, რომ ეს მათთვის სასარგებლოა. ხო, ასე ყველა ბავშვმა იცის, რომ ნებისმიერი საგნის სწავლა მისთვის სარგებლის მომტანია და რატომ არ სწავლობს ყველა ერთნაირად, ხო? ან რატომ არ არის ყველა ერთნაირად მოტივირებული. აქ უამრავ მიზეზს აქვს ხოლმე ადგილი, მაგრამ ის ერთ-ერთი, რასაც ვთქვათ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი დიდი მონაპოვარია არის მოსწავლეების мотиваცია. როდესაც აი პანდემიამ ეს განსაკუთრებით აჩვენა და მართლაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა აი იმ პროექტს, რომელზეც ჩვენ ვახორციელებთ დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც ზუსტად პანდემიის დაწყებამდე ერთი თვით ადრე დავიწყეთ, აი სწორედ გუდაოძე პატარკაციშვილის ფონდის მხარდაჭერით და რომელმაც მოგცა შესაძლებლობა, რომ აი ამ წინაღობებისთვის მოსწავლეებს გაეწიათ წინააღმდეგობა. ზაფხულში დადიოდნენ დისტანციურად და ონლაინ ესწრებოდნენ ტრენინგებს, რაც ურთულესია მოზარდებისთვის მოგეხსენებათ. ერთვებოდნენ ისინი სკოლის შემდგომაც კიდევ აქტივობებში და კლუბურ მუშაობაში ინტენსიურად და სულ აი ახლა ხანს ჰქონდა შემთხვევა, როდესაც მოზარდი, რომელიც ლონდონში მშობლებთან დარჩა თუ ჩარჩა, ასე ვთქვათ და იქ არის და იქიდან სწავლობს საქართველოში, მას ძალიან ბევრი შეფერხება ჰქონდა აი ამ სწავლების დისტანციური სწავლების პროცესში, დებატების კლუბს ის ფაქტიურად არასდროს არ აცდენს და აქტიურად არის აი ამ სასწავლო წელს ჩართული და ლონდონიდან ის ერთ-ერთი სოფლის საქართველოს ერთ-ერთი სოფლის დებატების კლუბში მეცადინეობებს მუდმივად ესწრება და აი ეს არის ის დიდი მონაპოვარი, რომელიც
ვისაბუთებს და გვანახებს ჩვენ, რომ აი ის რაც სასარგებლოა მოზარდებისთვის შეიძლება ასეთი საინტერესოც და მამოტივირებელიც გახდეს და მე მინდა რომ ასეთი შემთხვევები იყოს ვიძგის მიმცემი ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ძალიან წუხს და ეს ბუნებრივიც არის, რომ დისტანციურ რეჟიმზე გვიწევს განათლების მიღება ჩვენი შვილებისთვის და მიწოდებაც და აი იფიქრონ იმაზე, რომ არსებობს გზები, მთავარია ვეძებოთ ისინი, რომ უკეთესი გავხადოთ ჩვენი მომავალი თაობის ცხოვრება და ეს პერიოდი მაქსიმალურად კარგად გადავატანიოთ, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება. დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო თინა თინცერცვაძე, საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი.